ხაზის რადიო. ხაზის რადიო. ოთხშაბათი. ვისაუბრებს წარსულისა და აწმყოს სულიერ კავშირებზე, კულტურასა და ხელოვნებაზე, წერლობაზე, პოეზიაზე, საქართველოს სოფლებსა და ქალაქებზე, ძველ ტაძრებსა თუ ციხესიმაგრეებზე, ნიჭიერ გამრჯი ადამიანებზე. ივანე ჯაფარიძე. ხაზის რადიო. დაბადებულა და ჩარდება თვალჩამithlis ისეთი ბიჭი დაბადებულა აუნმერია თურმე ავი უხელის ბიჭი დაბადებულა დაურწმევია იმისთვის თოთნე შენ ორგულობა ვაყარ ჩარდე და გული ჩვენი ისევე ყორწნე უხელი შოთა დაბადებულა თურმე დემეტრე გამგება ჩვენი საქართველოსთვის და სიხარული გამოიმეტე დაბადებულა ფარე გიორგი თურმე ილიას დაბადებულა უხელის მტერი ეს ირად ჩვენი მამსობის მდომი დათარდებულა უხელსის არი ხრავე გააღო ყველა გმირმა და თავდადებულმა დაბადებულა ბიჭი პატა დაცნებულა უხელის სეფრად დაბადებულა სამასი გმირი ვის აიხოთეს ისე ერთხელ უხელი გუგუ დაბადებულა ის ნამი ის რატამ ამარი ისეთი გუგუ დაბადებულა თაუთმეია თურმე თამარი დაბადებულა უხელის ნინო და ქეთევანი დაბადებულა ის ბნელი ღამე თურმე უეცრად ჩურის ნათლით განათებულა ყველაზე ხაპარი ნაოცნებარი ახდენილა და გამართლებულა დაბადებულა თურმე მესარი და სინათინი დაბადებულა გაგიხაროდეს ქართველთა შორის ღვიძლთმათა ხილტი ულავკადებულა ერთიანი ნანატრი დროის თანხლი ხელახლას დაბადებულა. მოგესალმებით. ჩვენ ხშირად ვიწყებთ ხოლმე პროექტს ხაზის რადიო თქვენ და მიმომართვით და გთავაზობთ საარქივო ჩანაწერებს იმ მიზნით, რომ მეტნაკლებად თავად შემოგთავაზოთ და თავად გითხრათ თუ რა არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც ამ ხმას ვისმენდით და ნამდვილად ვერც ერთ თქვენგანს, ვინც ახლა ჩვენი გადაცემის მსმენელია, ვერ შევკადრებ ვკითხო, აბა თუ გამოიცნობთ ვის ხმას ვისმენდით თქო. მოგესალმებით, ეკავარ ტალახაძე, დღეს ამ გადაცემას ივანე ჯაფარიძესთან ერთად გავუძღვები, რა თქმა უნდა, ვართ ტალღაზე FM 102.4, ეს არის საზოგადოებრივი რადიო და თქვენი აქტიურობის იმედი ნამდვილად მაქვს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ 1 აპრილია ჩვენ დღეს არც ერთ სიტყვას არ მოვიტყუებით ამ ეთერში, მით უფრო ჩვენი აუდიტორიაც სტუდიაც საკმაოდ ხალხმრავალია და მოგახსენებს რაზე ვაპირებთ და ვიზე ვაპირებთ დღეს ამ ეთერში საუბარს. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია და საინტერესო, იმ ხრივ რომ დღეს ძალიან კარგი ქართველია დაბადებული, მოისმინეთ თქვენ ზურაბ ქვაფიანიძის ხმა, რომელიც ანზორ აბულაშვილის ასევე დიდებული ქართველის ლექსს კითხულობს და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ანზორ აბულაშვილი მოგზალებული, მორიდებული კაცი შეიძლება ითქვას გააცოცხლა ზურაბ ქვაფიანიძემ ამ ლექსით. ბატონი ანზორიც კითხულობს თავის ლექსს, მაგრამ არ არსებობდა არც ერთი საღამო, არც ერთი შეხვედრა, არც ერთი წვეულება, არც ერთი სუფრა, რომ ზურაბ ქვაფიანიძეს ეს ლექსი არ ეთქვა. იმიტომ რომ
ის იყო სულით ხორცამდე ქართველი და სწორედ ეს ქართველობა ამ ლექსში გადმოცემული უპირველეს ყოვლისა. დღეს რასაკვირველია ჩვენ ზურაბ ქაფენიძის უახლოეს ადამიანებთან ერთად წარუძღვებით ამ გადაცემას. ფაქტობრივად ისინი იქნებიან მასპინძლები, იმიტომ რომ მათ არაერთი წელი აკავშირებთ ზურაბ ქაფენიძესთან ურთიერთობის. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს ბატონი ზურაბის და კალბატონი ნელი ქაფენიძე, ბატონი ზურაბის მეგობრები პოეტი ბადრი ქუთათელაძე, აფხაზეთის უნივერსიტეტის პროფესორი მურმან კვარაცხელია და პროფესორი ელდან ნადირაძე, რომელიც არის უშესანიშნავესი წიგნის რედაქტორი, ბატონი ზურაბის მოგონებების წიგნი, რომელიც შეიძლება ითქვას მართლაც უნიკალურია თავის გულწრფელობით, თავის სიალალით, თავის სიყვარულით ქართველობის და საქართველოს მიმართ. აი ეს შემადგენლობაა დღეს ძვირფასი რადიომსმენელობა ჩვენი სტუმრები და მე მაინც მინდა პირველი სიტყვა გადავიდე ბატონ ელდართან, იმიტომ რომ მან თავიდან ბოლომდე ესე ღრმად ჩაიხედა და აი თითოეული სტრიქონის იქით ორი ზურაბ ქაფენიძე დგა, შეიძლება ასე ვთქვა ბატონ ელდარ. იმიტომ რომ ზურაბ ქაფენიძეს ვინც იცნობდა და ვისაც ურთიერთობა ქონია, მან იცის ის რა დიდი ქართველი იყო და რა მოღვაწე იყო. ზოგისთვის ხანდახან საქილიკო, მან შუმეროლოგთა ჯგუფი თუ ასოციაცია თუ რაღაც აკადემიაში რო შექმნა, ზოგიერთი ცოტა ნიჰილისტურად უყურებდა ამას, მაგრამ მე ისიც შემიძლია ვთქვა, მცირე გამოცდილება მეც მაქვს მეცნიერებაში შეიძლება ითქვას და მე ახლა ენათ მეცნიერი არა ვარ, მაგრამ გუმანით ხვდები რომ ძალიან ბევრი რამ აქ ისეთი აზრი და ისეთი იდეა ჩადებული, რომ ამას სერიოზულად უნდა ყურადღების მიცემა. საბატონო, მას შემდეგ ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ აი ეს იდეები, ის ფაქტები, რაც ბატონ ზურაბს ნაკვლევი აქვს და ამოტანილი აქვს ამ ნაშრომში, მე რაღაც დაგიმალოთ და ბევრი სცენით გაჟღერებული მინახავს ფრაგმენტულად. ეხლა მე ისიც მინდა თქვა, იმიტომ რომ ძალიან მოყვარდა ბატონ ზურაბს რამაზ პატარიძე. 97 წლის კაცია, რომელმაც მთელი 60 წელიწადი შეიძლება ითქვას ქართულ ამბას და ქართულ დამწერლობას შეალია და სწორედ ის იდეები, რომელიც ზურაბ ქაფენიძეს ჰქონდა, აი რამაზ პატარიძის აღიარებულიც არის და ეს, მაგრამ რამაზ პატარიძე არც ერთ უნივერსიტეტში აღარ გააჩერეს, გამოგუშვა სახელმწიფოდან, იმიტომ რომ ქართულზე ლაპარაკი. ისე სხვათა შორის ვიდრე სტუმრებთან საუბარს დავიწყებდეთ, ბატონო, გუშინ მე და თქვენ ზაღნიშნეთ ეს ფაქტი და მართლა სამწუხაროა, იმიტომ რომ ეს ლექსი, რომლითაც ჩვენ დღეს ეთერი დავიწყეთ, მიუხედავად იმისა, რომ როგორც თავად ბრძანეთ, ნებისმიერი შეკრება იქნებოდა თუ რაღაცა სადღესასწაულო თუ ნაკლებ სადღესასწაულო მნიშვნელობის თავყრილობა, ბატონი ზურაბი ყველგან კითხულობდა, ხარისხიანი ჩანაწერი სამწუხაროდ არ არის შემორჩენილი და რაღაცა ერთგვარად თითქოს რაღაცნაირი ლოგიკაც დავინახე ამაში, რომ ზურაბ ქაფენიძე ამ ლექსით თითოეული ჩვენგანის გულში დარჩა, ოდესმე თუ კი მასთან ვინმეს შეხვედრა ქონია, როცა ამ ლექსს კითხულობდა. კი ბატონო, გექნებათ ამის საშუალება, ბატონო პატრიკ, გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, მე ვესალმები თქვენ უძვირფასეს მსმენელს. ზურაბ ჩემი მეგობარი იყო და მე ამით ძალიან ვამაყობ და ვინ არის ამაყობდა ზურაბს მეგობრობით. აქ ახლა მე ვაპირებდი ცოტა სხვანაირად დამეწყოს საუბარი, მაგრამ ახლა მეცნიერებად ჩამოვარდა ლაპარაკი და ეგეთი სიტყვა იყო ნახსენები ისეთ, რომელიც თითქოს ზურაბს სახელს რაღაც საყრდენს არაერთი შემთხვევაში უდიდესი მეცნიერული აღმოჩენებთან დგანან დილეტანტები. მე ახლა ამ შემთხვევაში ვატყობ, რომ ზურაბ ფილოლოგი იყო, სხვათა შორის არ იყო დილეტანტი, მაგრამ შუმეროლოგია ესეთი დარგია, შეიძლება მაინც დილეტანტი გამოჩენილიყო ზურაბ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას ქონა გასაოცარი ალღო კვლევისა და მან ეს დაამტკიცა სწორედ იმ წიგნში რა. მე ვთქვი ისა, რომ გროტეფენდე და რაულინსონი, ვინც თავისი ცოდნა მეცნიერად წაიკითხეს ლურსმული წარწერები, არც ერთი არ იყო სხვათა შორის ამ დარგის სპეციალისტები, ისინი ერთი მასწავლებელი იყო, მეორე სამხედრო ოფიცერი იყო და მხოლოდ აქედან დაიწყო მათი ესე უდიდესი აღმოჩენების საერთოდ დადგენ ეს ხალხი. აიტო მე ზურაბს ამ ნაშრომს ყოველთვის უყურებდი ძალიან, ესე იგი ძალიან ინტერესით უყურებდი. კი, იქ რაღაცა შეიძლება მეცნიერულად არ ემთხვეოდეს ის რაღაც ეს ჩარჩო არ იყოს ისეთ რომ მე ფაქტებს ეტეოდეს, მაგრამ ყოველთვის მჯერადო რომ ამაში არის როგორც თქვენ ბრძანეთ. ხალასი აზრი არის, რაღაცა მიგნება არსებობს ნამდვილად და შეიძლება ამან ბევრი მეცნიერი დააყენოს შემდეგ ნამდვილ გზაზე. აი ეს არის ზურაბში და ზურაბ ძალიან ამაყობდა სხვათა შორის ამით რა. მე მოგეხსენებათ ახლა თელი
თელი ჩემი ცხოვრებიდან გამოსარჩევი და კარგი მომენტი რაც არის, სწორედ ეს მომენტია ზურასთან მეგობრობა. რასაკვირველია, ბევრი რაღაც არსებობს ამ ქვეყანაზე კარგი, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არაფერი ამ ქვეყანაზე უფრო დიდებული და კარგი არის, როგორც ადამიანი და ადამიანთან ურთიერთობა. ლამაზია ჩვენი ქვეყანა, ლამაზი მისი მთები, ველები, ყველაფერი გამოხვალ, გაზაფხული, შემოდგომა, ზამთარი, ხიბლია ყველაფერს, მაგრამ წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი ისეთ არ იყოს ადამიანთან დაკავშირებული. ამიტომ ყველაფერი უკავშირდება ადამიანს, ყველაფერი უკავშირდება მის შემოქმედებას, მის ურთიერთობას შენთან, მის მეგობრობას. 5 წელი, ფაქტიურად 5 წელი ჩვენ ვისხედით ერთად ახში პარლამენტის წევრები ვიყავით, ერთად ვიყავით და ადამიანის ხასიათს ძალიან ბევრ რამე გაიგებ აქედან. აი ეს წიგნი, რომელიც ჩვენ გამოვეცით, სხვადასხვის ნუგზარ შეყილაძემ ძალიან იშრომ ამისათვის მე მას მადლობა მინდა გადაუხადო თქვენი ეთერის საშუალებით, რომელსაც ზურას ნაწერებიაში ასეთი იყო ჩემი საქართველოს შესავალი მე დაუწერე რასაკვირველია რედაქტორებაც გაუწია მაგრამ მე შევეცადე არაფერი არ შემეცვალა ამ წიგნში თქვენ წეგლა ძალიან კარგად ბრძანეთ კერძო საუბარში როდესაც მოვდიოდით გზაზე რომ ზურას არ ჭირდებოდა ეს როგორი ნიჭიერიც იყო ზურა თავისი თეატრში და კინოში ასეთივე ნიჭიერში იყო ის აბსოლუტურად წერაში და მას არ შეიძლება არავითარი მითითება და სწავლება არ ჭირდებოდა და არავითარი ჩემს ზოგჯერ უთქვია ჩემთვისაც უთქვავს რა ეს გადახედე შემიმოწმე თავის თავდაბლობის გამოდიოდა ესა რა უნდა შემოწმებია მაგრამ მე რო არასოდეს არ მიკადრებია ჩემი თავისათვის რომ ზურასაც რამე შემესწორებია იმიტომ რომ ზურა როგორც ნიჭიერი იყო როგორც იდგა სცენაზე როგორც გონია რომ ზურა იყო ესეთი კაცი რა მოკეიფე დარდი მანდი მიდი მოდი მეტი არა ზურა ამავე დროს იყო უდიდესი მშრომელი კაცი რა დღე-დღე ეს მუშაობდა როდესაც არის და სუფრაზე დანარჩენი დრო მისთვის იყო მხოლოდ შრომა მხოლოდ წერა მხოლოდ კითხვა აი ესეთი კაცი იყო მისი ცხოვრების წესი იყო ესა ამიტომაა რომ ეს წიგნი გამოვიდა ესეთი კარგი ამიტომაა რომ ეს წიგნი არის საინტერესო ნებისმიერი ვისაც ლიტერატურასთან კავშირი ქონია ვისაც ოდესმე ესე იგი იცის რა არის საერთოდ ლიტერატურის ფასი შეუძლებელია ის ამ წიგნით მოხიბლული არ დარჩეს. აქ არ შემიძლია ბატონო და ალბათ თქვენც მიაქცევით უყურადღებას ახლა ისტორიკოს ბრძანებით თქვენ და როგორი ქართული წერს ჯერ ერთი და როგორ შემოაკის რაჭული ტერმინები, ქართული ტერმინები ფაქტობრივად ახლა მე რაჭულს რატომ კუთხური შეიძლება იყოს, მაგრამ როგორი ქართულია, აი როგორი განცდა ქონდა ქართულის, ყველაფერი ქართულის, ეს იყო დამწერლობა, ეს იყო პიროვნული თვისება ადამიანის თუ კუთხურობა თუნდაც ნებისმიერი კუთხის კუთხეში ყოფილა და ქონია ყველაფერს აკვირდებოდა და ეს არის აი ამ წადრო ახლა ძალიან საბადოსნო ხალხი შედან ჩვენთან ერთად ალბათ ყველა ეტყვის თავის სიტყვას და მე ბევრ ვარ გავამოდეს ლაპარაკი ერთ რაიმეზე გავმახვილებ ყურადღებას ერთ რამეზე კერძოდ მე მინდა ვთქვა რომ აი სახალხოობა ძალიან მოიპოვა სხვადასხვა კომუნისტებს რო ქონდათ ეს სახალხო არტისტი და ძალიან მე მომწონს მაგალითად ესა რატომაც არა თუ ადამიანის სახალხოობა ჩემო ბატონო ბადრია რა ეს არის უდიდესი ცნება ადამიანის ესე იგი შენ სახალხოობა რომ მოიპოვა წეღა რას ლაპარაკობთ მე სახალხობას ადამიანი სახალხო სულ სხვა რაღაცა ესე შეიძლება ადამიანი იყო ინტელექტუალური შეიძლება ადამიანი იყო ნიჭიერი შეიძლება ადამიანი იყო კიდე სხვა თვისებით შემკული მაგრამ თუ შენში ერის რაღაცა სიყვარული თუ შენ არ პასუხობს ერის გულის ფეთქვას თუ შენ არ პასუხობ მის მოთხოვნილებას თუ არ დაატარე შენ პატარა საქართველოს შენი სხეულით ვერას არასოდეს არ შეგვარებს ხალხი აი ზურა სწორედ ის კაცი იყო ვის თავის სამშობლოს დაატარებდა თავისი ბუნები, თავის განათლებით, თავის სხეულით, მისი ხელის გაშლა, მისი საუბარი, იმიტომ უყვარდა ხალხს. მე რამდენჯერ ყოფილა მომსწრე, ჩვენ როცა მივიდივართ რუსთაველზე, სადაც უნდა ყოფილიყავით, ბავშვი, დიდი, პატარა, მოხუცი, როგორ შესწინებდა, როგორ უყვარდათ ეს კაცი. ესეთი კაცი, ესეთი ადამიანებისგან აშენდა ჩვენი ქვეყანა და ესეთი ადამიანები ერთხელ მახსოვს ბორჯომში მივდივართ და მანქანებს დაეშვა საბურავი. ну ეხლა რაღაც ისეთი ადგილი იყო, სოფელი იყო და არავის არ ველოდით ჩვენ შველელად რა გადმოვედით, შენ გაჯერდი მე რა, არ გაიგო ხმა, აქ მოვა ხალხი. ხოდახაში შემოგვეჯერა ხალხი. სურა კაფეენეზე ზოგმა ზოგ საბურავი მოაქვს, ზოგ დასაკერი მასალა, ზოგ მოკლედ 5 წუთში ეს 10 წუთში ყველაფერი მორჩა. მე ამოყვებოდა მას ქობულეთში მოვდივარ, წვიმა რაღაც საერთოდ ჩამოდის რა და შენ მანქანით მოვდივარ, ნივა მყავდა და გამესხდა მე საბურავი, ხალხდება ეგეთ რაღაცა რა. ხო და ეგრევე მეთქვა, მაგრამ თვითონ გადმოვიდა იმას მეაჩნდა რომ და მეერთა კი არა, იმან იცოდა როგორ უყვარდა ეს ხალხი, გადმოვიდა, შევედით ნების პატარა სახლში შევედით, სახლი იყო ქობულეთის სახლი, ვიცით თქვენ, ის ლამაზი ეზო ქონდა, თან წვიმს. ხო
ხო და მე გავყია უკან და ეხლა დავამთავრე როგორც კი გააღო კარები ქალბატონმა გავიღო კარები შეხედა ზურას თვალი გამოვიდა და უკან ქალბატონის უკან იყო პატარა ბიჭი 12-13 წლის და დაიწყო ყვირილი დედა ზურა კაფიანიძე აი ესა ბატონო მე მინდა ყველას გითხრათ არც ერთმა ჩვენგანმა არ ინერვიულოს იმიტომ რომ აქ მოვა ხალხი 249 249 ეს არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები და ჩვენ მართლა შეგვიძლია დღევანდელი შეხვედრით ერთგვარი ტესტიც ჩავატაროთ როგორ უყვარს ხალხს ზურა კაფიანიძე და ერთი მსმენელი გველოდება უკვე ალო გისმენთ ეთერში ხართ მოგესალმებით ბატონო დიახ ზურაბ კაფიანიძესთან მე უბრალოდ მოაყურებელი ვარ სხვა არაფერი არ შემოქმედი ვარ არაფერი ზემოინერციდან გასახებ 95 წელს კაცი ვარ გივი პაპიძე სხვა დროსაც შემიწუხეთ ზურაბ კაფიანიძეს ასეთი ლეო ანთადა ზურაბ კაფიანიძეს შეხვდებიან ერთმანეთს და იქ არის ესეთი მომენტი ესე იგი ყოველ წუთში არ შეიძლება კაცს არ მოაგონდეს და არ შეიძლება რომ ამაზე არ შეჭდეს ზურაბ კაფიანიძეს და ლევანტაძის შეხვედრა არის სადღაც წყლის პირზე და მათ შორის დავა რაღაცა ფიზიკური შეხედულებები ახლა მინდა ერთი რამე გითხრა კიდე ბატონო მისმენ ხო გისმენთ მოკლედ ცოტა დამთავრდა მის მერე შეათურა საჩხერის რაიონების ტყეებში იყვნენ ჯგუფი მაშინ ბანდას ეძახდნენ მე იმ ხალხს ვიცნობ პირადად სამსახურებრივად თქვა სიმონ თუსკირიძეს არ გვინდა დეტალები აი ბატონ ზურაბთან დაკავშირებით ხო არა გაქვთ ან შეკითხვა ან რამე მოგონება ან რა ის მომენტი რომ გვაჩვენონ როდესაც თუ შეიძლება ან რადიოთი ან ტელევიზიით რაღაცა აი ლევანტაძისა და მე მინაყავს ტელევიზორში კონკრეტულ შეხვედრას ითხოვს ბატონი რამდენადაც მე ბატონო მოიძიებ თუ არსებობს შემოგთავაზებთ ბატონ ბადრი დიახ აი ბოლო ხანები მაინც უთქვენოთ არ მოხდა ისე სხვათა შორის ბატონო ბადრი რომ შემოვძახით სტუდიაში ბრძანეთ სანთელიო და ავანთეო უკვე დილასო გელოდებოდით საკუთავითო ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ იმიტომ რომ მე პრინციპში დავაგვიანე მაგრამ ჩემი ბრალი არ არის მე გავიგე ასე მოვდივართ პანთეონში ბატონი ვანო როცა მელაპარაკა და სადღაც 10-15 დააგდება თქვენ იყავითო და კარგით მე მივედი სანთლები და იქ ველოდით ყველას ხო მე ზარი მოვიდა ბატონი ვანო სად ახარ მე აკავარი ერთი მსმენელია შემოუშვათ და განვაგდოთ გისმენთ ეთერში ხართ ალო გამარჯობა მოგესალმებით მთელი სიყვარული ბატონო ვანო ქალბატონო ეკა სიყვარულით გეფერებით მე პირადად და მე ბევრი მეგობრები ვიყავ და იმათი სახელითაც რომ თქვენ ასე არაჩვეულებრივად ეფერებით მთელ ქართულ საზოგადოებას და იხსენებთ კაფიანიძე ეს იყო ქართული გული ნამდვილი გული და მოგესალმებით მთელი სიყვარული და მე ვისარგებლებ შემთხვევით რომ მე გადმოცემით და ვიცი რომ ბატონ მივესალმები ბადრი ქუთათელაძეს მე ვიცი რომ ჩემი მეუღლიდან მე ჯემალ მელქაძის მეუღლე გაწუხეთ და მისი სახელით გესალმებით ყველას დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელია ბატონო ალო ეთერში ხართ ჯემალი ძალიან გული აქვს მადლობა ჯემალ დორინძე გურირა მოგესალმებით ბატონ ჯემალ მოგესალმებით ქალბატონეგა ბატონო ვანო ბატონო ბადრი რა გაიგა დაცემა ზურაბ კაფიანიძე ჩემი საყვარელი მსახიობია და მე ქუთაისში დავამთავრე ერთი უმაღლესი სასწავლებელი პედაგოგიური ინსტიტუტი და თეატრალური ინსტიტუტი თბილისში და მე რო ქუთაისში სტუდენტი ვიყავი 60-დან 64 წლამდე იქ ჩამოვიდა სრულიად ახალგაზრდა მსახიობი და მესხიშვილის სახელობის თეატრში იყო და რა ლამაზი და რა ვაშკაცი იყო პაპინგებისაც მოუყვარდა ბუტილკა ჟარვალი და ახოვანი და ქუჩაში რომ მიდიოდა თვალ დაატანი ისეთი ვაშკაცი იყო და ულამაზესი და უკეთილშობილესი მსახიობი გახდა მე მთელი საქართველოს საყვარელი და ერთდროულად მეგებული რომ ზურაბ კაფიანიძე ესეთი კეთილშობილი პიროვნება იყო უარყოფითი როლებს რომ თამაშობდა გულით ტკიოდა არა იმასაც აკეთილშობილები ძალიან ცოტა აიხარე დიდი მადლობა თუმცა ასეთი ცოტა გვახსენდება ხო უარყოფითი როლები ვანო ბატონო თქვენ კარგად შენიშნეთ ბოლო წლებში თითქმის სულ ერთად ვიყავით და თუკი ბატონი ზურა მარტო მივიდოდა ღონისძიებაზე ან მე მარტო მივიდოდი კითხულობდნენ სად არის ზურა ან სად არის ბადრი
რა გითხრათ, აი მართლაც იყო სახალხო. მახსოვს ერჯერ ჩვენ ხშირად დავდიოდით რეგიონებში, დამირეკავდა ან შევეხმიანებოდი რაღაცა და მეტყოდა მივდივართ კახეთში, მივდივართ იქ, მივდივართ აქ, ქართლში და ასე და ასე. ერთ დღეს მეუბნება. მე აქ მინდა წასვლა, ცოტა შორს დასავლეთში. მე უთხარი კაცო, იქ რა გინდა მეთქი, ასეთი შორი მამზელია რაღაცა. მე არაფერი არ მინდა შენგანო, ჩვენო წავიდეთო. სოფელს ხო ექნებაო ბირჟიასავით. მე უთხარი როგორ არა აქვს. იქ მე შენ ჩამომსიო. და მე ვიცი, მე შენ საერთოდ არ მჭირდებიო მითხრა. აი ეგ არის სახალხოობა. და ერთ რაღაცას აქ ბატონი ელდარმა კარგად შენიშნა. მოვდივართ კახეთიდან, ახლა ცოტა ისეთი ის არის და ნასვამები ვართ და აცხონოს ღმერთმა ერთი აკო იყო ქსოვრელი მაგისი მანქანით და რადგანაც ახლა დაინახა რომ ზურაბ ქაფიანიძე გვერდით უზეს მოდის მაგარი სიჩქარი ჩვენ უკვე ნასვამები ვართ ხო და იქ დახვედრაზე ხო საერთოდ საუბარი არ ვიცი მთელი სოფელი ელოდებოდა ზურაბ ქაფიანიძეს და სიღნაღის გადასახველთან ტექთან გაგვაჩერეს მთელი რეიდია 1-12 კაცი დგას თავისი აღშორულობით და ყველაფერი. ახლა რა ვქნათ კაც. მოვდივართ ჩქარა, თანასწორ ნასვამები და ეს ჩვენი კაკოიას ნასვამი. გავაღვიძე უცებს რა. რა არის მეუნება. გაიღვიძე ეს გაგვაჩერეს მეთქი ინსპექცია. რა ინსპექცია გაგვაჩერეს. ჩამოწია იმას შუშას და გაიხედა ინსპექტორები დგანან. და გახედა. რა არის ბიჭებო სადმე გვეპატიჟები და როგორც დაინახეს ზურაბ ქაფიანიძე იცი რა იყო ბატონო გურაბ ის ზურაბ რომელი რესტორანიც გინდა იქ წავიდეთ საერთოდ დაავიზდათ რომ ჩვენ ვაშავები და ნასვამები იმა და რეიძე იყო ხო თან რეიძე იყვნენ და წარმოიდგინე ხარ რამდენი ადამიანი და არ მოგვეშვენ წავიდეთო არა საწამოვალ და რაღაცა და აი ასეთი კურიოზები რაღაც შეხვედრები ბატონი ზურაბი იყო ძალიან უცნაური ადამიანი ძალიან თუ უყვარდა ბოლომდე რა აი ეს იცოდა ბატონმა ზურაბმა და ერთჯერ მოვდივართ კიდე ქეიფიდან ბატონი ზურაბი ღმერთმა აცხონოს უკეთილშობილესი პიროვნება ჩვენი ფრიდონ ხალვაში და მე პირველი საათია დაწყებული ყველანი ვართ კარგად რა და რეკავს ზარი და გვეუბნებიან სადახართ აქა ვართ არ წახვიდეთ სახლებში რუსთავის გზაზე იმერეთია რესტორანი და იქ მოდი და ბატონი ფრიდონი შეცდა კაცო თქვენ გადაირიეთო ახლაო პირველ საათზე რესტორანში რა გვინდაო და ბატონი ზურაბი ეუბნება ბატონო ფრიდონ სიყვარულმა ასე იცის უნდა წავიდეთ გახსოვს მე თქვენთან ღამის 4 საათზე რომ მოვედი გოგილაძეებში მსოფელი ბატონი ფრიდონ ხო ეს მახსოვსო და უცნაური რაღაც ბატონი ზურაბი ქეიფობდა თბილისში დღისით მზისით და ჭიჭიკო მოსკვიჩები იყო მაშინ და წავიდა აჭარაში და იმ მაღალთიან სოფელში მოინახულა ფრიდონ ხალვაში. და ამას ფრიდონი როყებოდა ეს იყო სასწაული. ახლა რა მინდა გითხრათ კიდევ ჩემო კარგებო. ჩვენ ხშირად კამათობდით, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ბოლოს რო დაელია, ცოტა ისეთისა და მეუნებოდი ნუ რაღაცეები და მთელი ამბებია რა. მე დამირეკავდა მაინც შევრიგდებოდი, ახლა ბულაჩაურში წავიდეთ რაღაცეები, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ. შუმეროლოგიაში ვინმე რამე თუ გააკეთა საქართველოში გააკეთა ზურაბ ქაფიანიძე და ისე ანთებული იყო ამით ისე გატაცებული იყო თითეული წიგნის გამოსვლა თან დამივდიოდით ჩვენ სტამბაში იქ რა ხდებოდა როგორი სიტუაცია იყო ეს ყველაფერი ალბათ ცალკე თემაა და სადღაც მოვა იმის დრო რაღაც მოგონებებს დაწერს კაცი იმიტომ რომ ზურაბ ქაფიანიძე ჩვენი ზურაბი ყველაფერს იმსახურებს და ერთი რამ თქვენ ბრძანეთ რომ ამ ლექსო კითხულობდაო მახარესო მაგრამ მეორე ყიფჩახს კითხულობდა კიდე ეს ორი ლექსი იყო ლეონიძის ეს იყო თუ შეიძლება ითქვას ზურაბ ქაფიანიძის სავიზიტო ბარათი ოღონდ იყო რა ბოლო წლებში როცა სადმე მივდიოდით მეუნებოდა შენო არ დამაზარო ამ ლექსები წაკითხო რატომ მეთქი და ბიჭო მითხრა მეო
იმდენად ვიხარჯებიო, იმდენად რომ მიჭირსო ამი წაკითხვა. მე თუ წავიკითხა ბოლომდე და მე უნდა გავიდე სუფრიდან ცუდად ავარო რა. ამას მეუნებოდა აი თელი ალალი გული და მე ის მახსოვს სიღნაღში ვარ. ანზორ აბულაშვილის მშობლიურ რაიონში და ახლა ტაში ერთი მეორე ჩვენ ახლა გამოვედით წავიკითხეთ რაღაცეები და ნუ რასაკვირველია מחარე უნდა წაიკითხოს ახლა ანზორი უნდა გამოვიდეს აბულაშვილი და ადგა ანზორი და ანზორი შეუნება შენ დაჯექიო ახლა უყურებს რა არისო და შენ გააფუჭებ ახლა ამ ლექსს და გამიშდა მე წამაკითხეო და წაიკითხა ბატონ ზურაბმა წაიკითხა დარბაზი ფეხზე ადგა იქ ისეთი ამბავი იყო წევილი კევილი რა აი ეს იყო ზურაბ დიდი მადლობა აი სხვათა შორის ბატონო ბადრი აი ეს ჩანაწერი ჩვენ რომელიც შევთავაზეთ ახლა მსმენელს აი מחარებელი სწორედ ანზორ აბულაშვილის ლექსი ეს არის ტელევიზიიდან გამოტანილი და სწორედ აი რასაც თქვენ ბრძანებთ აი იმ ფრაგმენტში რომელიც დევს YouTube-ზე აი ჩანს როგორ იხარჯება მართლა აუ მაგრა იხარჯებოდა და მე სულ მაფრთხილებდა ესე იგი მართლა ფეხის ჩხილებიდან მოდის აი ეს ძალა და ენერგია ის სხვათა შორის ბატონ ზურაბს თუ რამეს აკეთებდა სხვათა შორის არაფერს კი მართლა სმენელი ყავს ხაზე ალო გისმენთ ეთერში ხართ ალო მოგესალმებით იცით რა თქვენ მან ყველანი ხართ ზურაბის ახლო მეგობრები ზურაბი ყველა ვარიანტში ყავს ნანახი მაგრამ ეხლა მე შემიძლია არ გავიხსენო 9 აპრილის ღამეს ერთი ახლობლის ქორწილში ვიყავი სადაც იყო თამადა თქვენ ვერ წარმოიდგენთ რანაირად განიცდიდა ამ ამბავს გიორგი სააკადეში რომ ალემსხოლები არიან მოდიოდნენ ვიღაცები და მოქონდათ ამბავი რა ხდებოდა რუსთაველის პროსპექტზე გადარეული ვაიმე მე მაპატია ცოტა ისე თქვა ეს შობელძაღლები ესვრიანო ამ ბავშვებსო ესვრიანო აი არ დამავიწყდება აი იცით სულ სხვა აი თქვენ ალბათ არავის არ გინახავთ აი ესეთი ბობოქრობდა დუღდა გადმოდიოდა ყოველთვის დუღდა და ბობოქრობდა როდესაც ქართულზე კიდევ ერთი მსმენელია გისმენთ ეთერში ხართ მოგესალმებით დიდი მადლობა და ნესტომარდა ვასაძილო რომ გაიხსენეთ ჩემი პატარა სინანული მინდა ზურაბზე გამოთქვა შეიძლება ძალიან მიყვარდა ნატური არც გრიმები ჭირდებოდა არც დალით სიტყვების სხვადასხვანაირი ტონალობა რაც იყო კიდევ გამზადებული იყო სამსახიობოდ და ასეთი სიყვარულის იმას რო ვიყავ მიუღწევდა ვერასოდეს ვერ ვნახე ახლოს მართლა თუ ასეთი არ უნდა გრიმებში ეთი საერთო ის აღმოგვაშთა მიცვალებული და იქ იყო მეთქი ახლა მაინც მივალ მოეფერილი ეთორში თქვას მაგრამ ის რომ მივიქით გადაკლა ხედი მიყუდებული და დაყრდნობილი რომ ვერ გავვედე და მithumede ვიბისტოლი ვიყავი ეხლა მენანება რატომ არ მოვეფერი დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენ მადლობა კიდევ ერთი მსმენელია გისმენთ ეთერში ხართ მოგესალმებით ძალიან კარგი გადაცემაა და მე ერთი პატონ ზურაბზე რაღაცას მოვყვებით ცოტა მალე თუ შეიძლება 90-იანი წლების ბოლო იყო მე გორიდან გირეკავ და ცხინვალთან არეულობა რო იყო და სამხრეთ ოსეთთან ეგრეთ წოდებული და უნდა შევსულიყავით გეორგობა დღეს 23 ნოემბერს ცხინვალში მშვიდობიანად რა თქმა უნდა და წავედით ერთი 2-3 ათეული ავტობუსით გორიდან ჩამოსულები იყვნენ ირაკლი წერეთელი იყო და ზურა გაფიანიძე იყო აცხონოს ღმერთმა და რო შევედით იქ დაგვახვედრეს საზღვარზე ბავშვები წინ და უკან ქალები და რა უნდა ჩვენ ხო საუბრად არ მივდიოდით და დირიხაი დავბრუნდით მერე უკან და გორში სტალინის მოედანზე გაიმართა მიტინგი ამ დროს გამოდის ვიღაც ქართულად ლაპარაკობს და თქვენ რო წამოხვედითო იქაო ცხინვალელები დაერივნენ დარჩენილი ქართველებს და დაუწყეს ცემაო უცებ ავარდა ხალხი აბაჩქარა ვისაც არ აღიარეთ ავტობუსებში დავწავიდეთ და მართლა გამოვიდა BTS-ი და მეორეც გამოვიდა კიდე იმანაც იგივე გაიმეორა და ირაკლი უკვე წამოსული იყო წერეთელი და ზურა გამოვიდა ხალხო რას აკეთებთ აი უცებ გაშიფრა ბატონმა ზურამ რომ ეს იყო პროვოკატორი ხო და მე გამოვედი იქიდან თუ უკანასკნელიო თურმე ოსებს შეუყვანიათ ეს დარჩა იქა და უკეიფებიათ იქ
ოსებს და რაცა მიიყო უკიდა თქვენ გენაცვალოთ ზურას თავია ეს და აი ეს გადაარჩინა გორელები პროვოკაციაში ჩათრება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ალო? კიდევ ერთი მსმენელია, გისმენთ ეთერში ხართ. იცით რა, აი მე რა უნდა ვთქვა ზურა ქაფიანიძეზე, მაგრამ მახსენდება შოთანიშნიანიძის ლექსის და პატარა ფრაგმენტს წაგიკითხავთ, აი თემს წარმოდგენაში ზურა ქაფიანიძე არის ზღაპრიდან მოსული დევგმირი. დანეთ. ეხლა ვიტყვი. კარგი, ვაი უცბად ამოვიწდა. არა უშავს. ნუ ღელავთ. ვაი ერთი წუთით. არა უშავს. არ მომიერო. მე ვარ მისანი, ხარი წიქარა, შენი დურიტა ვარ დედულ მამულო, ზღაპრიდან მისთვის გამოვიპარე რომ გერდგულო და გემსახურო, შენი უღელი მენჩატოს ბარემ, მხრებზე რომ მიდგას განაჩენივით, არ მოვიღერო გეთახვა, სახრე, სიყვარულისთვის ვარ გაჩენილი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ახლა იმდენი მსმენელია და დარწმუნებული ვარ კიდე იქნება ბატონო თუ არ მოვასწარი ცუდად ავგაგზავნე. არა და კიდევ ერთი მსმენელი გველოდება. კიდე ერთი მსმენელი. გისმენთ ეთერში ხართ. მართლაც ბევრი მსმენელი გავს, ბევრს არ შეგაწუხებთ. მე მოგესალმებით. დიდი მადლობა. სტუმარს მასპინძელს თქვენ მსმენელებს დღეს 1 აპრილია და დაბადებულაო როგორ თქვი ყველა საქართველოში თორნიკე, ვაჟი, ქალი, თორნიკე, თამარი, მაგრამ დაბადებულა ჩვენი ივლიტა გილოცავ. დაბადების დღეს არ შემეძლო. არ მოგეფერები და გამრავლება გახარება იყოს ჩვენ საქართველოში და დიდებული გადაცემა გაგდა მე მართლა ყველა მსმენელს და თქვენ ყველას მოგესალმებით. დიდი მადლობა. ქალბატონო ელადა მე ტყუილად არ ვამბობ ხოლმე ჩვენი მსმენელი, ჩვენი თანაავტორია მეთქი, იმიტომ რომ ახლა დამასწარით გადაცემის ბოლოსკენ ვინახავდი ამ ამბავს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობად. ბატონო მურმან, თქვენი ურთიერთობა, თქვენი ძმობა ზურაბ ქაფიანიძესთან. ნამდვილად მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. დიდი მადლობა დღეს მოწვევისათვის. მე დიდი ხანია მეგობრობდი პროფესორ ზურაბ ქაფიანიძეს და მქონდა ეს ბედნიერება. და ისეთი ადამიანები როგორიც ზურაბი იყო, ალბათ იშვიათები არიან ამ გამწუთისოფელში ამ ქვეყანაზე და სწორედ ამან გამაბედინა გუშინ მე Facebook-ზე დავდევით ალბათ გაზეთშიც რაიონშიც გამოქვეყნდება ჩემი წერილი პატარა შეფასება ეს არც მოგონება არც არაფერი მაგრამ ეს უბრალოდ შეფასება იმისა თუ ვინ იყო და რატომ იმიტომ რომ მეც ზურაბს ერთი სახელი დავარქვი მე ჩემი მხრიდან როგორც მისმა მეგობარმა როგორც მისმა ნათელ მირონმა ზურაბ შენ ხარ მესამშობლო ეკაცი მეთქი და ისე ვთქვი რომ ჩვენ გვაქვს ასეთი ჩვენს მეგრულ ენაში არის სამშობლოს ცნება ამას ოდაბადე ქვია მეგრულად რაღაც საოცრად მოეწონა ეს და იმის შემდეგ მურმანსკი არ მეძავდა იმის შემდეგ მეძავდა რომ ოდაბადე როგორ ახარ ოდაბადე დღეს ერთადა ვართ ხვალ ერთადა ვარ და ჩვენ სულ ერთად ვიყავით ეცეთ მე რა მინდა ვთქვა მე უამრავი რამე შემიძლია და ალბათ უფრო კალამს მივანდობ მე უფრო სხვა მოგონებებს უფრო დიდ მოგონებებს ბატონ ზურაბზე მაგრამ მე არ შემიძლია დღეს არ შევაფასო და არ თქვა ზურაბ ქაფიანიძე როგორც გრიგორ ობაქიძესაც მზის კაცი აი ეს სწორად რომ მზის კაცი იყო ზურაბ ქაფიანიძე იმიტომ რომ მას სხვა სიძლიერის ხევი ჰქონდა მას სულში ჩაღვენთილი და რასთავარია ვაშკაცი წესი ცოდნენი იყო ხო წესიერა ცხოვრება წესი ეს იყო ზურაბ ქაფიანიძე მთავარი კრედო მე ბევრი რამე შემიძლია მოვეგონო ბატონებო მაგრამ არ შემიძლია არ თქვა დიდი ლია ჭავჭავაძეს აქვს ასეთი გენიალური გამოთქვა თავის ნაწერში დავით აღმაშენებელზე რო წერს რომ ადამიანს ორი სახელი უნდა კონდეს ერთი აქ დასარჩენი და მეორე იქ გასაყოლებელია ზურაბ ქაფიანიძე აქ დასარჩენი რომ იყო თავის სახელი გააკეთა და ყველა ამას ამბობს მაგრამ იქ გასაყოლებელი საქმეც რო გააკეთა მან იმიტომ რომ მის წინაპრებს ის ერნათელი მოვიდა და იქ იმ ვაშკაცობით იმ თავისი კაცობით სამშობლოს უსაზღვრო სიყვარულით ზურაბ ქაფიანიძემ სწორედ დაიმსახურა ის რომ იქაც კაცი ყოფილიყო და ერთსაც ვიტყოდი კიდევ რომ მე ბედნიერი ვარ იმით რომ ზურაბ ქაფიანიძესთან მქონდა ასეთი მეგობრული და ასეთი ურთიერთობა და
რას მთავარია ამ კაცმა ყველაზე მთავარი რაც გააკეთა მე ვფიქრობ რომ ის იყო რომ მაგან ყველას ჩაგვძახა და ყველას გითხრა რომ მამული ეს უპირველესი იყო რატომღაც ზურაბ ქაფიანიძეში გაერთიანებული იყო ილიასი დიადე თუნდაც აკაკის ლირიზმი თუნდაც ის დიდი არტისტები და დიდი მსახიობების ვებერ თელანიჭი და უნარი რომ სამშობლოს სიყვარული თავის ქართულ მარგალეტებში ჩამოესხა და მას აკეთებდა ეს კაცი მე არ ვიცი ეს საიდან გაჩნდა როგორ გაჩნდა საიდან დაიბადა ალბათ ღმერთმა როდესაც ის გაჩნდა მან თავისი ნათელი მიაგება ზურაბ ქაფიანიძეს და მე სხვათა შორის გუშინდელ ჩემს წერილში ასეთ რამესაც ვამბობ რომ მე გული მწყდება ერთ რამეზე რომ ზურაბ ქაფიანიძეს უნდა ქონოდა 4 ადამიანის სიცოცხლე მაინც იმიტომ რომ მას ბოლომდე დახარჯულიყო და ბოლომდე გაეთვისნობიერებინათ ვინ იყო ზურაბ ქაფიანიძე და როგორ უნდა გიყვარდეს სამშობლო და როგორ უნდა იყოს საერთოდ მესამშობლოე კაცი ეს იყო დიდი მესამშობლოე კაცი ზურაბ ქაფიანიძე გულოცავ მას დღეს დაბადების დღეს დიდი მადლობა აი ბატონი მურმანეს ერთმა სიტყვამ კიდე ერთი დიდებული კაცი გამახსენა არ შეიძლება ღმერთმა კარგად ამყოფოს თენგიზ არჩვაძე ზუსტად მათი ძმობაც მათი ურთიერთობაც თან ერთი კუთხის შვილები იყვნენ და ესეც კიდე უფრო მეტ სიახლოვეს აჩენდა აი ბატონი თენგიზიც ის კაცია რომელზედაც აი მართლა სწორება შეიძლება და ამ სიყვარულის გამჟღავნება მე ბედნიერი ვარ რომ ზურაბ ქაფიანიძე რამდენჯერმე მყავდა სტუდიაში და რამდენიმე გადაცემა მიეძღვნა მას ვერაფერით ბატონი თენგიზი მოვიტყუია კამერა ისე ბატონო მე ჩაგიწყობ თუ გინდა მათი მეგობრობისა ხუმარობა ჩვენოთ და მოვასმენინოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს მინდა გითხრათ თუ კი ეწევით საიტს რადიო 1.g იქ შეგიძლიათ ვიდეო ღილაკიც დააწყაპუნოთ და ახლა შემოგთავაზებთ აი ამ ცნობილი კონცერტიდან მათი სიმღერას კი ბატონო დუეტია და ახლა შემოგთავაზებთ აი ამ ცნობილი კონცერტიდან მათი სიმღერას ხას უთხრეს დელი მამგვარა მე ვამბობ ხოლმე უთხრეს ხას დელი მამგვარა და გაჩვენებთ ახლა რა რეაქცია აქვს უთხრეს ხას დელი მამგვარა არა არ გიშველის არ ძიუბილი არაფერი არა თქვენ სწორედ არაკვები და იყავი და იმგერი მარტო უთხრეთ ხას გელი მამგვარა არა ხას უთხრეს გელი მამგვარა ხამ გაიცი ნაგადიქცა ხაოშენ რაგეცინება განა სამგრეთი დაიქცა განა სამგრეთი დაიქცა დაგმიდან აიდაგინახე დაგინახე ქორივითა უზუმკერდი გამოგიჩრა თეთრი კონდა ბროლივითა თეთრი კონდა ბროლივითა დაგმიდან ქორი ძახის გამოგმიდან შავარდენი შუაში კაკაბიჩივის ამათ ხელში ჩავარდები ამათ ხელში ჩავარდები თალოგაშლილ ვარს გამსგაზე სიმცხომიარესა ნედაი შენ საპატრონსა შენ გრალზე მძოლიარესა შენ გრალზე მძოლიარესა ბატონო მელი მე მგონი თქვენ ოჯახში ბევრი გინახავთ და უამრავი ასეთი უამრავი და ამაზე დაჟინებით მოვითხოვდით ხოლმე რომ ეს სიმღერა როგორმე ასეთი პოპულარული გამხდარიყო იმიტომ რომ მარტო ჩვენ ვისმენდით ხოლმე ოჯახში და მადლობა ღმერთს რა ვიცი მე მიყვარს ნამდვილად ეს დარჩა კიდევ კარგი უღრმესი მადლობა ბატონო ვანო ქალბატონო ეკა ამ მშვენიერი დილის მოწყობისათვის და საერთოდ იმ სიყვარულისათვის რასაც თქვენ გამოხატავთ რასაც ჩვენი სტუმრები გამოხატავენ რასაც სრულიად საქართველოს გამოხატავს ჩემი ძმის მიმართ და იცით რა იყო ადრე რაღაცნაირად ვერიდებოდი ხოლმე რომ იმის თქმას რომ მე ზურაბ ქაფიანიძის დავარ ახლა აღარ ვერიდები რას ბრძანებთ რომ მაშინ რაღაცა ასე მიგვაჩვია ჩემმა ძმამ და ასე უფრო ლამაზ
ლამაზი იყო და ახლა როცა კი ვიტყვი რომ აი მე დავშვა ზურას და ვარ შემთხვევითი ადამიანები ისეთ ემოციებს გამოხატავენ ხოლმე და იმდენად ბედნიერი ბრუნდები ალბათ ეს ჩვენ გვჭირდება დღესდღეობით რადგანაც ჩემი ძმა აღარ არის არაერთი სიტუაცია მე ერთი მინდა შუმერებზე პატარა ის გავაკეთო რა ქვია განაცხადი ძალიან ბევრჯერ მაგ რა თქმა უნდა ეს წიგნი წაკითხული ხშირად მეც მაკითხებ და რაღაცები რომ ჩამესწორებია მაგრამ დღესდღეობით ნუ ხედავთ რომ რა მიმართულებით მედეს მაგრამ დღეს ღმერთს მადლობა რომ არაერთმა ადამიანმა მოკიდა ამ საქმეს ხელი და უფრო გახმაურდა და უფრო ასე ვთქვათ დაიწყეს კვლევა და ყურადღებასაც აქცევენ. ამას წინათ იყო მეცნიერებათა აკადემიაში მათემატიკოსი ერთ-ერთი, ნუ გვარს არ დავასახელებ შეგნებულად, ძალიან საინტერესო ლექცია წაიკითხა სხვათა შორის ამ თემაზე და მე დარბაზში რომ ვიჯექი, ნუ ცრემლები მომდიოდა ღვარად, იმიტომ რომ და იქ თქვენ წარმოიდგინეთ, ყველამ გამოხატა მხარდაჭერა ამ ადამიანის მიმართ. ეხლა ეს რთული თემა ადვილი არ არის, მაგრამ მე ძალიან ბევრი წინადადება ზეპირად ვიცი, იმიტომ რომ ხშირად მაქვს წაკითხული და იმდენი წინადადება მე ნიშნა და იმდენი წინადადება მივხვდი, რომ არაფერი ეხლა ზურა იქედან არაფერს არ მოთხოვს, ერთადერთი თხოვნა მაქვს, რომ ახსენონ ხოლმე, მოიხსენიონ. ამას წინათ კიდე ერთი გადაცემა ობიექტივზე დაიწყო შუმერებზე. იქაც უბრალოდ ოდნავაც არ მოიხსენეს ჩემი ძმა. მე ყველას მივმართავ თუ კი შუმერებზე რაღაცას დაიწყებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა იმ წიგნით რაღაცნაირად ისარგებლებს და ხანდახან ახსენეთ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან სიცოცხლის დიდი ნაწილი შეალია ამ საქმეს. ხშირად იტყოდა ხოლმე მე მასოების ხატვის დროს დამეწყო ეს არითმიაო, თუმცა ერთხელ ბატონო ბადრი თქვენ საპასუხოდ რუსთაველის პრემიერა 70 წელს რო გახდა რუსთაველის საზოგადოებამ მოწყო შეხვედრა და ხო და აი ზუსტად მოითხოვეს ამ ლექსის წაკითხვა წუხელის ბიჭი დაბადებულან მახარებელის და ჩემაცმებ რაღაც თავი შეიკავა და გამიკვირდა ცუდად იყო არ იყო კარგად და ზუსტად ნახევარზე რომ მივიდა ეს ლექსი უკვე არითმია დაეწყო ცუდად გახდა უკვე ბოლოს ისე ხო რა შეიძლება თქვენს მიმართვას შუმერებთან მიმართებით გულისხმობ ამ შემთხვევაში ესეთი მოკრძალებული განაცხადი კი გააკეთეთ თქვენ მაგრამ ეს არის ზუსტად ის პრობლემა რაზეც დღეს ბევრს საუბრობენ მაგრამ მაინც გადაუჭრელია საავტორო უფლებები ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არც ასე მოკრძალებით სათქმელია მე ვფიქრობ ხო არაერთი ადამიანი დღეს ჩემთან მოდის და ითხოვს წიგნს ითხოვს რაღაცის იმას ნუ გასაგებია რომ ძალიან ეს ჩემს ძალიან გავხარდებოდა რაც მეტი ადამიანი დაინტერესდება უბრალოდ სხვათა შორის მე ქალბატონო ნელი გუშინ გახდით პირდაპირ ეთერი გქონდა ბატონ დიმა ჯაიანთან დიახ მე რო დავიწყე ჩემი სიტყვა დავიწყე ზურაბ ქაფიანიძის დაბადების დღით და 1000 რაღაც სხვა რაღაცები და დავამთავრე კიდეც ლექსით ზურაბისა დიეწუნა ეხლა მე ერთადერთ შემიძლია ოჯახურ სიტუაციებში როგორი იყო ეს ბუმბერაზი ადამიანი ძალიან ბავშვი ძალიან გულუბრყვილო ძალიან ალალი არ დაიჯერებთ ხანდახან ისეთ რაღაცას კითხვას დასვამდა რომ ჩვენც კი გაოცდებოდით ხოლმე და ერთი აღარ ვიცი ახლა ვთქვა თუ არა მაგრამ პარლამენტის წევრი რომ გახდა დილით უნდა წავიდეს სამსახურში ეს ყველაფერი ჩემს ძმას თუ რამე ნაბიჯი გადადგა დამერწმუნეთ და ყველა თქვენგანი ვიცი რომ ამას ფიქრობთ ამაზრზე ხართ რომ უნდა მხოლოდ იმისთვის რომ ქვეყნისთვის რაღაც გაეკეთებინა ქვეყნისთვის რაღაც სიკეთე რაღაცა შეემატებინა და რაღაც სწორ გზაზე დაეყენებინა ყოველთვის ყველა ნაბიჯს ანუ მისი პარლამენტის წევრობაც აქედან მომდინარეობდა მხოლოდ მაგრამ დილა რომ გათენდა ნუ ყველა ვღელავთ ყველა ნერვიულად და ჩემი ძმა რეკავს ნენო პარლამენტი სად არის სად უნდა წაიდეს მე ისეთი კარგი იყო მალამო გადავრეკე უცებ მე ნუ მოკლედ გზაკვალი როგორც იქნა მივაკელეთ რასაც შეგვირდა არ ვიცი ბევრს ხმარ ვაპარაკო რასაც შეგვირდებოდა არ არსებობს რომ არა ესრულებინა ხევსურეთში ვართ ექსკურსიაზე და შემპირდა რომ გამაცილა დილი ჩემ პედაგოგს ოთარული დიას შეპირდა რომ აუცილებლად ამოვალთ მოგაკითხავთ მეორე დღეს მიდიოდა იუგოსლავიაში და ეს იუგოსლავია მაშინ ნახევრად კაპიტალისტური იყო და ძალიან ჭირდა გასვლა ნუ მოკლედ მის ყველა ნაბიჯს ამოწმებენ დასდევენ ალბათ და რაღაც
აკონტროლებენ. შუაღამია ჩვენ ხევსურეთში ვხედავთ ცეცხლის პირას და საჭმელი უკაცრავად საკვები გავედით მუცოში ავედით და რო ჩამოვედით მოხპარეს მეორე ჯგუფმა ექსკურსია აღარ დაგვრჩა არაფერი და აი ეს მშივრები გიტარით იმით ვირთობთ თავს კოცონის პირას და უცებ მანქანა მოგვანათა ღამის ზუსტად 3 საათია და ჩემი ძმა ამოვიდა პურები 1-5 შამპანური ძეხვი და შამპანიური არ დაავიწყდებოდა და მოკლედ ყველა დარჩა გაოცებული მით უფრო აი მისი ამ ნაბიჯი რომ დილის 8 საათზე უკვე სადღაც უნდა წასულიყო და უღრმესი მადლობა მისი გახსენებისთვის ეხლა მე მაინც მინდა რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ბატონმა ბადრი ქუთათელაძემ დაასრულოს თავისი ლექსით რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს 2 წუთი ზუსტად ხო კარგით მაშინ არ შევშლი რუსლან მიქაბერიძის ერთი ფუნაგორია იყო ძალიან მომწონს ჩემს ძმაზე. გინდათ მოვასწრებ საკითხს? ბრძანეთ. გულდა შნუროკებ გახსნილი აზერპერან გამოჩეჩილი ზურა რაჭისთვის ისახა რაც ინგლისისთვის ჩერჩილი. ბადრი 2 წუთი გვაქვს. 2 წუთი გვაქვს და წავიკითხავ ერთ პატარა ლექს. სიცოცხლეშივე მე ლექსი დაუწერე ბატონ ზურაბს და უხაროდ. მოსწონდა კი? ხო, მოსწონდა და სუფრასთან რო ვიყავით, რო შევხედავდი უკვე ვამშნები. წამიკითხა თუ არა, აღონ მეუნებოდა შეგეშლებაო. ხო და ასე მთელი ამბები. შემდეგ გარდაცვალების შემდეგ ერთი ლექსი დაიწერა და მე მინდა ეს წაგიკითხოთ ახლა. ქედი ვერ მოგახრევინეს, ქედზე შემდგარო არ წივო, მამულს არ უნდა უნტრო და კაცი არ უნდა გასწირო, ხშირად უხმოვდი ილიას და ვაჟა ყავდა საფიცრად, წუთი სოფელი ტიალი, თეთრი შაშვივით გაფრინდა. დანეთ. ეხლა აკლაპარაკი იყო შევეხეთ ჩვენ აი ქალბატონი ნელი ბრძანა პარლამენტთან დაკავშირებით და ეს ხშირად გაიგონებთ ახლა რომ პარლამენტს უნდა იყოს იურისტები და ეკონომისტები. მე ვკითხულობ რა ეროვნული ხალხი არ უნდა იყოს, ვინც იცის რა ჭირდება ჩვენ ქვეყანას? ინტელიგენცია არ უნდა იყოს პარლამენტში, არ უნდა იყოს ზურაკაფიანის და კაცი როცა თავის სამშობლო უყვარს. რატო ხდება ასე რომ მას კითხვა დაესრულა ხოლმე საერთოდ სურაბ მე დიდი მადლობელი ვარ ამ თუ მინდა მოვაცხადო პირდაპირ თქვა ასლან აბაშიძეს რომ ის არჩევდა სწორედ პატრიოტულ ხალხს თავის აღორძინებიდან და ასლან აბაშიძის მოწვევით პარლამენტში იყვნენ მუხრან მაჭავარიანი ვახტანგ ბოჭორიშვილი რევზო მიშველაძე ზურაკაფიანიძე ელიზბერ ჯაველიძე ჯემალ გამახარია აი რა ხალხი იყო და ადამიანები იყვნენ იქ 21 საუკუნე რომლებსაც ეროვნული დროით ეროვნული სულიერება გააჩნდა და ეს იყო იქ ისეთი მე ვიტყოდი ისეთი ბორბალი ასე ვთქვათ მზესავეთ ბორბალი რომელიც ანათებდა თელ პარლამენტს კი ბატონო. ასე მზის კაცებს საუბრობდით დღეს ჩვენ ამ ეთერში ძალიან დიდი მადლობა ბატონებო მოგზაურობისთვის კაპიტონელი განსაკუთრებული მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიოსმენს რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები ჩვენი გადაცემა მიეძღვნა ზურაბ კაფიანიძის დაბადების დღეს არის დაბადებული ჩვენი სტუმრები გახდნენ ბატონი ზურაბის და ქალბატონი ნელი კაფიანიძე მეგობრები პოეტი ბადრი ქუთათელაძე აფხაზეთის უნივერსიტეტის პროფესორი მურვან კვარაცხელია პროფესორი ელდარ ნადირაძე რომელთაც თქვენი სახელი დიდ მადლობას უხდით სტუდიაში მოგზაურობისათვის და საინტერესო საუბრისათვის დღევანდელი გადაცემის განმეორებით მოსმენა შეგიძლიათ დღესვე 23 საათსა და 10 წუთზე ინტერნეტში კი საიტზე რადიო 1.g ხაზის რადიო ხაზის რადიო